მეგობრებო, გამარჯობა, თქვენთან არის ალექს კოკო. დღეს ჩვენ უნდა ვითამაშო ფეხბურთი. ოღონდ მარტო ერთი მატჩი, რადგან რავი, უბრალოდ მალე სადღაც ვიღაცა უნდა მოვიდეს და უნდა შევხვდე. და თუ მალე მოვიგებთ ეს, მაშინ კიდევ ვითამაშებთ, თუ ერთი გოლი მჭირდება და всё. კაი, ახლა თამაშგარე არ იქნება. აი всё. კაი. ერთი გოლი გავეტანე მეგობრებო და ეს კაია, ესე გეტყვით. კაი, 1-1-ია. კაი, ეს კაია. ვაიმე ვის მივეცი დამავიჭრე მეგობრებო. ამას მივცე. მერე ეს ვიღაცა კაცმა. პასი. დარტყმა და გოლია ეს. ხო, ერთი გოლი. Open the door. აუ ეხლა. უფ. კიდევ ცოტა და გოლს გავიტანე. კაი, ამას მივცემ. ეს მე ვარ თუ რა? აუ, დარტყმას გავაკეთებ რა. აა. კაი, ეხლა ეს გოლია, ეს გოლი. 2-1, 2-1. გიგებ. არა, პირიქით მოვიგე, ხო და კარგად მეგობრებო, თქვენთან იყო ალექს კოკო. დღეს მე ვთამაშობდი ფეხბურთს. კარგად.